დღეს მეგობრებო, რიკო ამყავს 10 წუთის განმავლობაში და ვნახოთ რამდენ რანკამდე ავიყვან ამ ჩვენ რიკოს. ხოლო ვინც ახლა იბრძანდებით, არხი გამოიწერეთ, 200 გამომწერამდე სულ რაღაც გვაკლია მეგობრებო. 16 გამომწერი, გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო. ეხლა კი ჩავუჯდეთ მეგობრებო. აბა წავიდეთ მეგობრებო, ჩვენ თიმში არის, აუ ამ ბრაულერს არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ნუ კაი დავიკიდოთ. ეხლა პირველ რიგში ამ ბრაულერს მოვაშორებ ბიბი, აუ ბიბი უნდა მოვკლა. არა მე, აუ მაინც მე მოვყალი აბა რა. ნუ პირველი ხელი ნუ თავიდან იზი-ფიზია, მაგრამ აი მერე ვნახოთ, მაგრამ გაძლიერებაზე, რიკოს გაძლიერებაზე ცოტა ფული კიდევ მენანება რა, უჭერ რა, უჭერ, არ დავხარჯავ. აუ ბიბის რა უნდა? მოხი ეხლა. ესე ძასი გავიგდე და ედგარი დარჩა ბიჭებო, ედგარი მიმიხედეთ, ედგარი კაია და ბამეს მე მივხედავ ჩემო ძმებო. აბა რა, აუ ქილია მახია. ნუ ერთი სიტყვით მე ხელი გამომწდა ოთხ იმაზე ვიყვანე რანკს. აი დავრედოთ. დავრედეთ. წავიდა. აუ იქ მგონი იზი ფიზია რა. იზი თიმია. ამ ბარლ ამასაც მე მივხედავ, ანუ ბარლი კაი დავიგდეთ, მაგრამ ბარლი გაიგდეს და ვსო. მართლა იზია. უიზიესი. მაგრამ ბარლი სუსტი როა, ბარლის მოკვლა მინდა, მაგრამ ვნახოთ და ერთი ვინ შემრჩება ხელში. აბა მოდი, მოდი ლამაზო, კარგია, კარგია და მოკვდი შენი. აუ მომკლეს, მომკლეს, მიდი ბიჭებო, შური იზიეს, ჩვენს მაგიროთ. აბა რა, აბა რა, შენ მაგიროთ შური იზიეს და ერთი სიტყვით. მოკლედ მეგობრებო, ახალი ამბავი უნდა გითხრათ, ხოლო ვინც არ იცით, გამოვიდა Brawl Talk-ი და ახალ განახლებაზე დაემატება ორი და ძალიან მაგარი ბრაულერი, ასევე დაემატება თავისთავად პროპასი, ანუ მაგასთან დაკავშირებით თუ გინდათ კიდევ ხვალ ცალკე ვიდეოს დავდებ, ხოლო დააკომენტარეთ თქვენ. გამოდის კიდევ ახალი პროპასი, აი ბრაულ პასის მაგივრად და კიდევ გამოდის უმაგრესი სკინები. მაგალითად მე ძალიან მომეწონა და ერთი სული მაგ როდის გამოვა ახალი განახლება. ხოლო თუ გინდათ მეგობრებო, ან Brawl Talk-ზე რეაქცია გავაკეთო, დაწერეთ კომენტარებში და ეს ვიდეო ავიდეს მეგობრებო 15 ლაიქზე, მეცოდინება რომ გინდათ თუ არა გავაკეთო Brawl Talk-ზე რეაქცია. ხოლო ვინც ახლა იბრძანდებით, არხი გამოიწერეთ. ხო, იმიტომ რომ ავიდეთ მეგობრებო 200 გამომწერზე, სულ რაღაც გვაკლია 16 გამომწერი. ავიდეთ და ეგაა. ეს იყო ჩვენი ახალი ინფორმაცია და ჯობია კონცენტრაცია თამაშზე გავამახვილოთ. ხო, ამ დელაპარაკში კიდე გამიგდეს. მაგრამ იმედია ჩემიანი მოაგვარეს ყველაფერს. მიდი ჩემო ძმაო, მაგრამ სამწუხაროდ წავაგეთ. ეხლა ჯობია ესენი გავიგდო წიხ ქვეშ. აბა რა. ეხლა მოდი და ლამაზებო, გავიფრთხილეთ ერთმანეთი. ამ გაჭირებულებთ რა უნდა? ოპა, მაგრამ მე მაინც მოვკვდი. არა, უშავს. ესენი მიხედავენ ყველაფერს. აბა რა. ოპა, ჩვენიანი შუაზე იხილა, კარგია. მელოდი მაგარია, მელოდი. იმიტომ რომ ეხლა მე ეს განახლება დიდად არ მომეწონა რა, ანუ დიდი აზრი არ აქვს. დიდი აზრი არ ქონდა ამ განახლებას მელოდის, უბრალოდ სკინი დაემატა და სკინის მეტი არაფერი. ესეც კიდე ჩვენი 6 რანკი. ნუ საინტერესო თიმია რა, ბაირონი, ქროუ და ბული. აბა ვნახოთ რას გავქაჩავთ, მაგრამ წესით უნდა მოვიგოთ. აბა მოდი, გადავხედოთ სიტუაციას. ბარო ჩემო ძმაო, ოპა, ერთი მოშორდა, მეორეც მოშორდა, აა იზია დო, ბაირონი და თემატო გაჭირებული, მაგრამ იზი, აბა რა. იზი ფიზი, ელე ამას გვიზრდი, ჩემო ძმებო და დებო. ესე და ესე, დიზლაიქი გაუკეთე გაჭირებულებთ. ეს უკვე ბული მოყომარებული, მაგრამ გადარჩა არა, მოკვდა მაინც მოკვდა, მაინც მოკვდა და ეს მოკვდი ბიჭო. აუ ეს რას გაშეშდა ბიჭო? აუ ვინა ახლა ეს ნობი ელოდი ეხლა ამას რა. Hello. გადის მამე გაიგდეს წიხ ქვეშ. ესე ზას გაიგდეს გაჭირებული, მაგრამ იმედია შორს იძიებს, თორე ჩავაკითხავ და გავლახავ. ხო, მიდი აბა. გამოქვიჟდა გაჭირებული. ბული რა გამწარებული მორბისა. ე ბიჭო სიცხე ხო არ აქვს. და მოვიგეთ. ერთი ღადაჩი მოგებულია ძმა, ხო არ გაშეშდე, აბა რა, მოვიგეთ. ესეც ასე. დაიდო მეგობრებო 7 რანკი. ხო. ესეც ასე. ბოლო სამს უცებ გადამახვევდა ეგა. მოკლედ მეგობრებო, დრო ამოიწურა 10 წუთი და 10 რანკზე ავიყვანეთ. 15 რანკი მინდოდა, მაგრამ წაგებების გდო მოყვა და სამწუხაროდ ვერ მოახერხე 15 რანკის დადება. თხოვნა იქნება მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ეხლა კი ნახვამდის.